როცა ჩვენ გავიგეთ ჩვენ საქმის კურსი არა ვინჩო სოფელი გამოვიდა დაიძულა ისინი დაეტოვებინათ ტერიტორია და გასულიყვნენ დემონტაჟი მოიხდინათ იმ ბოძების რომელიც ჩასვეს ორი წლის მანძილზე ისინი არ გამოჩენილან ორი წლის შემდეგ ამ ერთი კვირის წინ მობძანდნენ ოთხი ანძის აღება ნახაში გვაქო და ოთხი უნდა დავტოვოთო რეგისტრირებული მიწაში დიახ ოთხი უნდა აიღონ და ოთხი უნდა დატოვონ. ნაწილი ხალხისა ესე იგი უნდა დატოვონ, ნაწილისა უნდა აიღონ. ნახაში ასე გვიწერია უგიწერეთ. შევაჩერეთ ისევ. არ მივეცით ამის უფლება და ვჩივივართ. ან აიღებს ყველას ახვეტავენ, უნდა ახვეტო, რადგან იქ გადის მაღალი ძაბი ზვიანი, რომელიც დიდ ზიანს მოუტანს ისტორიულ ულამაზეს სოფელს. მარტო იმ მიწის ნაკვეთებზე არ არის აქ საუბარი. ვერ გაბედავენ. მიავაფეთქებ მიავიფეთქებ თავს და სოფელს გადავარჩენ. ეს ჩვენ არავინ არ შეგვეკითხა. სოფელსა ხო უნდა ჩათვალოს რაღაცად, რომ მოვიდეს და გვითხრას ჩვენ ასეთი მდგომარეობა და უნდა ჩავდგათ ანძები. ყველა ანძამ გაიარა, ყველა და ვართ დაზარალებულები. მე ჩემი წაში მაგალითად ისეთ ადგილს გაიარა, ვერც იქი ჩავდგან საფსა ვერც აქა. ესე ჩვენა მივართ თავრობაში, თავრობა ყურადღებას არ გვაქცევს. გამოვრუნდები წამო, ორი წელია ასე დავაშვარ და ცოდუა ეს ხალხი, ძალიან ცო ფაქტიურად ეს მონაკვეთი სოფელს სადგერის გაფუჭებულია. ისეთი იმხელა ძაბაზია ლაპარაკი, ხალხს მეფუტკრეობა აქვს, ფუტკარი ვერ კვეთავს იმას, რომ რაღაც სარჩენი წყარო ან თაფლი გაყიდოს ან ისა. საქონელია ის არის, ის არ და ეს საშინელ გამოსხივებას იძლევა და ესენი გვიმტკიცებენ, რომ არაო და როგორ არა ახლა დღეს ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი ინფორმაცია შეიძლება მოიძიო ინტერნეტში და მე მგონია, რომ საერთო ენას გამოვნახავ.